მოგესალმებით, მეგობრებო, ეს არის Thielmann დიზაინის YouTube არხი და მე სულელად ნიკოლოზ ერგემლა. მოკლედ, ეხლა მინდა განახოთ მცირე ინტერაქცია და ძირითადად უფრო მეტად UX-ი და UI-ის ნაწილია და ინტერაქციის ნაწილი, თუმცა ვთვლი რომ საინტერესო ვიდეოა, ვინც არ იცი, ძირითადად დამწყებებს გამოგადგებათ მსგავსი რაღაცის სწავლა, ესე ვთქვათ. ესე იგი, ვაკეთებ shapes. ამ შემთხვევაში გამოვიყენებ 80-ას. ბორდერი არ მჭირდება და opacity-ს გავხდი 10%. ანუ ეს არის opacity და უბრალოდ ერთიანს რო დააჭერთ, გახდება 10. და შემდეგ და დავსვამ ქვემოდან 40 და გავცენტრავ. არის დაახლოებით ესეთი რამე. ეხლა 4-ვე კუთხეს მოვაგვალებ, რომ გავხატო წრე. შემეძლო დამეხატა ჩვეულებრივად ელიფსი, ანუ წრე, თუმცა იმას, რასაც მე ვაპირებ, რომ გავაკეთო, ვცადო, კარგი იქნება, თუ ესეთ რამე იქნება რა. არ ვიცი რა გამოვა, თუმცა ვცადოთ. პირდაპირ native რაღაცა ჩარების გარეშე ვაპირებ რა, რომ რაღაცა გავაკეთო. ეს კონკრეტული რაღაც. ჭირდება პლუს აიკონი, რომელსაც 3 დღე უნდა დაძებნოთ რაღაც. ეს გამომადგება. ბოლოს ავიდებ თეთრფერში და გავცენტრავ. ეს არის ჩვენი საწყისი პირველი ნაწილი. ამ შემთხვევაში ჭირდება გაგრძელება. ესე იგი, ჩვენს შემთხვევაში ვაპირებ გავაკეთო, რომ როდესაც პლუს ღილაკს დააჭერ, შემდგომ შეგეძლოს არჩევა, ვიდეოს დამატება გინდა თუ სურათის. ჭირდება ვიდეო აიკონი. მოდი, აქ მოვძებნი. მილიონი სტილი რო არ ამოვარდეს და ვიდეო კამერის აიკონი ამ შემთხვევაში წავიღებ. ვიდეო კამერა. ვიდეო კამერა. ეს ფოტოზე გამოგვადგება და რომელი კაი მოდი იყოს ეს, მაგრამ არ მომწონს. ეს და ამის ვერსია სად არის? აი ესეთი აიკონი უნდა და. ოკეი, კამერა. მოკლედ ეს ორი აიკონიც თეთრფერში გავაკეთოთ დროებით და ეხლა უნდა დავხაზოთ ამის გაგრძელება. ეხლა არქიტექტურულად სწორად რო გავაკეთო აიკონის შემთხვევაში ვაკეთებ 20 shapes და უკვე ვიწყებ აიკონის მორგებას. ეს ერთი, შემდგომ გავხდი ამას 24-ს და დავგრუპავ და ესეც მეორე. უნდა გაიცენტროს და შემდგომ გახდეს ანალოგიურად 24. ეს. მოკლედ ორი აიკონიც გვაქვს. ეხლა რა ხდება? ეხლა როგორი რაღაცა გვინდა რომ გავაკეთოთ. მოდი მივცოთ ამას თეთრი ფერი. ეს გადმოვაბრუნოთ და გახდეს dark-ი. ესეთი X-ი, ანუ თუ პლუს დავაჭერთ, ხო, შესაბამისად გათიშვის ღილაკიც უნდა გქონდეს. და ეხლა ჭირდება ისეთი რამის გაკეთება. დავუშვათ ამას და ამას ისე გავაკეთებ, არ ვიცი რა გამოვა. მოკლედ. თუმცა დიდი იმედი მაქვს, რომ რაღაცა კატასტროფას
არ მივიღე. ბაზარი არა. უკეთესი ვერსია. ორგალება გვაქვს. ავდივართ. უკვე აქ ეს ორი აიკონი უკვე შავ ფერში მჭირდება. და ვიწყებ ეგეთ რამეს. ხო, ერთი ესე, მეორე ესე. შემთხვევაში 80-80 რაღაც იყო, რომ დავადუბლირებ. 1, 2 და 3. ჯერ ესე ვწდი. მერე თუ ძალიან დიდი იქნება, მაგ შემთხვევაში ბოლოს დავაპატარავებ. ესე. ხო, აშკარად დიდია. ამიტომ 1, 2 30 მივცემ დაშორებას. იმიტომ რომ ძირითადად ესეთ რამეს როცა აკეთებ ხოლმე, უნდა გათვალო ყველაზე მსხვილი თითის შემთხვევაში როგორ დაეჭირება რა. ეს 30 ყველა მხრიდან. თუმცა აქ მეტი დაშორება ჩანს მაინც და სულ არ გამისწორებია, თორემ ესე. მოდი ბარემ ამასაც სწორად გავაკეთებ. 18 ხედავთ რომ არის ეს პლუს ჩვენი იყო მეტი ვიდრე 18 და ამიტომ ზუსტად რო გქონდეს ყველაფერი გაკეთებული აგიტომ ესე ვიზამთ რა თუმცა ამის ინტერაქციას თუ გვინდა რომ ესე ამობრუნდეს ამიტომ საჭიროა უბრალოდ რომ ეს გადააბრუნო და შესაბამისად თავიდან გვიწევს გასწორება აი ესე გავასწორებთ თავიდან 28 არ დაშორება და ყველა იკონს 28 უნდა გავუყოთ დაშორება და მივიღებთ იმ შედეგს რაც ჩვენ გვინდა რომ მივიღოთ აი ეს 28 აი ხა შეგვიძლია თავისუფლად ასე მოვუბრალოთ და მოკლედ მივიღეთ პირველი სცენა და მეორე სცენა ეს შეიძლება აქედან აქ დააკავშირო, მაგრამ რატო როცა შეიძლება ერთ კომპონენტად გარდაქმნა, ანუ რავს გულისხმობ ერთ კომპონენტში, ანუ თავარია სრული სცენა იყოს გაკეთებული, რომ შემდეგ უკვე როგორც კომპონენტის შექმნა და უმარტივესად გააკეთოთ ყველაფერი. ვაწვევით Ctrl-K, მაკებზე Command-K-ია, როდესაც გამწვანდება, ხვდებით, რომ აი კომპონენტი დაემატა. ჩვენ შეგვიძლია დავასათაუროთ, მე ეს შემთხვევებში თუ დაგვჭირდება უბრალოდ ჩავწერთ ხოლმე რაღაცებს, შემოვიტანთ აი ესე ასე გვიქნება. ეს არის ახლა ორიგინალი, ამიტომ ორიგინალი არ გვჭირდება, შემოვიტანოთ არა ორიგინალი, იმიტომ რომ თუ ორიგინალს დატოვებთ და მე რაღაც კონკრეტულად ამ სკრინზე მოგინდებათ რაღაცის დაედიტება, როდესაც დაედიტებთ, ყველგან დაედიტება და არა მხოლოდ ამ იმაზე. ესე იგი ჩვენ გვინდა რომ უბრალოდ ყველგან იყოს აუცილებლად არა ორიგინალი, არა main კომპონენტი, ჭირდება რომ აქედან შემოტანილი კომპონენტი გქონდეს ხოლმე. თუმცა ამ შემთხვევაში ახლა ჩვენ მაინც main კომპონენტი უნდა დავაპდეიტოთ თავიდან, იმიტომ რომ ამას ინტერაქცია არ გაგვიკეთებია ამისთვის და შემდგომ უკვე შეგვიძლია გამოვიყენოთ არა ორიგინალი. მოკლედ აგერ არის ჩვენი და ახლა ვამატებთ სცენას, ანუ new state. ამას შეგვიძლია დავარქვათ უკვე open, ანუ გახსნილი კომპონენტი. და აი აქ ვიწყებთ უკვე მთავარ რამეს. ეს თუ გახსნილია, დაკეცილი უნდა იყოს ესეთი და ჩვენ უნდა ვქნათ ყველაფერი, რომ მივიღოთ აი ესეთი ვიზუალი. შესაბამისად, ვირჩევთ head shapes და ვაძლევ 10% როგორც წინა შემთხვევაში. ვირჩევ იმ პლუს აიკონს, რომელიც x-ად და ჩაკეცვად და გათიშვად გადაკეთდა და ვაძლევ 0 გრადუსს, აი აქსებით კუთხეში. ან თუ გინდათ ისე გადააბრუნოთ. და ფერს ვაძლევ თეთრს. უკვე ახლოს ვართ, ხო? ეხლა აი ესენი ეს ორი აიკონი, რომელიც პირველ ჯერზე უნდა იყოს დახურული, უბრალოდ შეგვიძლია უბრალოდ ჩავაქროთ. ან ესე, ნუ მოკლედ ესეთ რამე გავაკეთოთ. და თუ გვინდა დამატებითი ინტერაქცია,
შეგვიძლია 1-10 პიქსელი დაბლა ჩამოვიტანოთ. რომ შემდგომ უკვე გახსნისას, როდესაც გადაბრუნდება, ის გაიზრდება, ისიც ქვემოდან ზემოთ წავა. და გჭირდება სიმაღლე 80, ანუ ისევე მივდივართ იქამდე, რომ ვაკეთებთ წრეს. მივიღეთ ესეთი რამ. ეხლა გვჭება ის, რომ ხო, აქ უნდა ისევე ანალოგიური რამე გავაკეთოთ. ესე 28 ეს დაშორება შევინარჩუნოთ და აქაც 28. ანუ ეხლა რა ხდება? ეს არის პირველი დიფოლტი და ეს არის გახსნილი. ხო, აქ დაგვრჩა რომ x-ად გადავაკეთოთ და მივიღეთ ესეთ რამე. ეხლა ვთავთ ვააქტიუროთ პროტოტიპის modes და როდესაც აი აქ ან აქ დააჭერ ნებისმიერ ადგილას აი მოდი ამაზე დავაყენოთ auto animate აუცილებლად და აი აქ უნდა ვირჩიოთ open-ed. რომ იქ გადავიდეს პლუსიც გავლინკოთ ანალოგიურად, რომ თქვა თუ არ მოგიხვდა იხელი რამე. კონდეს მოკლედ ეგეთი რა. და აუცილებლად x-ზე, უკვე x-ზე, გათიშვაზე გადმოვყავს default stage. და ეხლა ვნახოთ, მოდი რა გამოგვივიდა. აი, აკე ბატონო. ხედავთ, რომ ესეთი საკაიფო ინტერაქცია მივიღეთ. მსგავს რაღაცეებზე ხშირად შეგიძლიათ გამოიყენოთ, ხა აუცილებელი კი არა, მხოლოდ ესეთ ფუნქციონალებს მქონე რაღაცეებზე გამოიყენოთ, აი რომელსაც უკვე მეორე სცენა ესე ვთქვათ გააჩნია, რამე კომპონენტ შეგიძლიათ მსგავსი რამ გამოიყენოთ. საკმაოდ ესეთი კარგი რამ არის ეს XD-ის პროტოტაიპი. ხშირად ვიყენებ და ძალიან მომწონს ანალოგიურად ხა რაღაცეებს რომ ტესტავდი. აქაც გამოვიყენე და მობაილზე რო იტესტება ძალიან კარგი გამოდის სინამდვილეში და კლეთ ეგ იყო და ეგ ჩვენი მინი ტუტორიალი. მადლობა ყურადღებისთვის და შევხვდებით მომავალში. კარგად და წარმატებები ყველას.